მოგესალმებით, ევკვირიკა ესეთში გაიცემა აუბლის ქუჩის დრო არის. დღეს გაიცემა აუბლის ქუჩა დაანონსს კი ყოველსათვის საყვარელ კინორეჟისორს, ბატონო მიხეილ ჭიაურელს მასპინძლობთ. მოგესალმებით ბატონო მიხეილ. დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ. ბატონო მიხეილ, გაიცემა აუბლის ქუჩის ფორმატიდან გამომდინარე, უნდა გვესაუბროთ დღეს თქვენი ბავშვობის შესახებ, როგორი ბავშვი იყავით, რა გიყვარდათ ყველაზე მეტად. ბავშვობის საუკეთესო წლები უნდა მოგვიყვეთ დღეს. სიამოვნებით, თუ კი ამას გავიხსენეთ, სასიამოვნოა. დიდი მადლობა მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ მოგწანდით. ჩემი ბავშვობა ცოტა რთულ დროს იყო ჩემი ბავშვობა. მეორე საფლავი მოგეხსენებათ. დაბრუნების შემდეგ ცოტა დუხჭირი ცხოვრება იყო, მაგრამ ყველა მერტელად ვიცხოვრებ. ყველა მერტელად გავიარეთ ეს ბავშვობა, ჩემმა თაობა. თქვენ ახსენეთ რომ მიხეილ ჭიაურელი ბაბუა იყო და ნამდვილად ნულთელი ეს მოგონებები მასთან არის დაკავშირებული. ფოთაშორის ისეთი კაცი იყო, რომელსაც უყვარდა ესეთი აღვდელობითი საუბრების ჩატარება, ეს როგორც კი შეამჩნევდი ამას. აი მაგალითად მხატვრობაზე გესაუბრებოდა, დაგისახელებდა დიდ მხატვრებს, მუსიკაზე უყვარდა საუბარი და თან გასმენდებდა ამ ფირფიტებს. აი მაშინ ბავშვობა როგორ ახლა 5-6 წლის ნაკლებად, მაგრამ ცოტა კიდე წამოვიზარდა პირველ მეორე მესამე კლასში უკვე. აი მახსოვს ბავშვობას ვაგნერი, მახსოვს მაშინ ვაგნერის ხსენებაც არ შეიძლებოდა. ძალიან უყვარდა იტალიური ოპერა, ძალიან უყვარდა კლასიკური მუსიკა. თვითონ მღეროდა, შესანიშნავად იყო ძალიან ახლო მეგობარი ვანო სარაჯიშვილის, მინდა გითხრათ, და თავდაპირველად მიშა ჭიაურელი იყო ჯერ სცენის მუშაი, მერე მსახიობობდა, მერე მხატვრობდა, მოქანდაკეც იყო პარიზში და მერე გახდა კინორეჟისორი. ამდენად ვანოს პორტრეტიც არ გაკეთებული და ბიუსტიც არ ფოტოშოპია. ბატონო მიხეილ, როგორც ვიცი, ანუ როგორც თქვით, ბატონო მიხეილი შურიშვილი ბრძანდავით, თვითონ ბაბუა თუ გესაუბრებოდა ხოლმე თავის ბავშვობის შესახებ? იცი, მე არ მახსოვს, ესე წილად მახსოვს, რომ შრომობდა ამისის მისი მშობლები, ისეთი უბრალო ოჯახი, უბრალო გულისხმო მშრომელები იყო, რომელი აღებდნენ ეს გამოჩენა, როგორც თამაშობს ვერიკოს, ამ ცნობილი ადამიანი. და დიდარი მაგრამ ეს უბრალო ადამიანები შვილი იყო და ამდენად აი შრომობდა, თვითონ ყვებოდა ხშირად, როგორ სასწავლებლის საშუალო სკოლა იყო მაშინ, თუ გიმნაზია დამთავრების შემდეგ ზენიკლად მუშაობდა, რაღაც ასეთ სამუშაობა სანამ თეატრთან მივიდოდა და თეატრს დაუახლოვდებოდა. ასე რომ შრომა გამოიარა და ესეთი ძალიან ესეთი ადვილი ცხოვრება არ ქონდა. ბატონო მიხეილ, ბავშვობაში თქვენ თუ წარმოიდგენით, რომ ცნობილი რეჟისორი გახდებოდით, ან სხვა პროფესიაზე თუ გიოცნებიეთ? ბავშვობაში ვერაფერს ვერ წარმოვიდგენია. ბავშვობაში მიყვარდა დედა, მამა, ბებია, ბაბა. თამაში. საყვარელი თამაში რა იყო ბავშვობაში? თამაში ცით რა, სხვადასხვა ჩვენ დრო, ჩვენი თაობის ბავშვობის დროს ეზოში ვთამაშობდით იქ რაღაცა. ნუ წრეში ვურთი კლასობანა. თამაშები იყო, რადგან ლახტი იყო, სხვადასხვა მახსოვს კარგად. მერე შემოვიდა კალათბურთი ეზოში, ჩქონდა ერთი ფარი, ჰქონდა და იმ ფარზე თამაშობდი კალათბურთს და ფეხბურთსაც იშვიათად. ეს უ ეზოებში ხდებოდა, იტალიურ ეზოს რო ეძახი, ეს იტალიური არ არის, ტიპიური ქართული ეზო. აიან ეზოში ხდებოდა თელი ჩვენი ცხოვრება. გარეთ ფაქტია მარტო სკოლაში დავდიოდი და თუ სადმე სტუმრატორი. დანარჩენ ჩვენ ყველაფერი ეზოში. ბავშვობა ეზოში კი. ან ბაბუასთან ბებიასთან. სკოლის პერიოდი როგორი იყო? ანუ ეს ხომ უკვე დამოუკიდებლობის ხოვრების სკოლის პერიოდი? დიახ, უკვე ანუ როგორ დაიწყო? უკვე საინტერესო იყო, ისეთ რატო, იმიტომ რომ აი გულწრფელობა ის გასწავლიან და შენც უნდა ისწავლე, სადღაც ვისარგებლებ და აი კარგად თუ ისწავლე, ეს არის საფუძველი. ჩემი მომავალი სკოლის კარგად მესმის, ანუ სკოლის საკითხებს ასაკულენ დაკლებად მესმის, მაგრამ ჩვენ დროს ძალიან კაი მასწავლებლები ყავდა. მე შეერთებული სასწავლებლები 23 დავამთავრე. ქონდა ფოთაჟის ლაბორატორიები ქიმიის, ფიზიკის, ბიოლოგიის, რაღაც წებს ატარებდნენ, მე ძალიან კარგი მასწავლებლები ყავდა, რომელიც ყველაზე პედაგოგების დონის არის. ძალიან კარგად მასწავლეს ეს მასწავლებელი. ფოთაჟი სახელი ყველანაირად. და ცდილობდი რა ვიცი, ხომ მე სამასწავლებელი. საყვარელი საგანი რა იყო თქვენი?
რომელსაც ყოველზე კარგად ვწავობდით. უფრო ლიტერატურა და სხვა შეშ ფიზიკა მიყვარდა. მართალია ახლა ესეების კი მიდრეკი გვაქონდა უფრო ფილოლოგიური, მაგრამ ფიზიკა განსაკუთრებით რაღაც მიყვარდა და ხაზვა და ფაზულობით გეომეტრია. დიახ. უფრო კლასებში უფრო ეს საგნები მიყვარდა. აღნიშნეთ მასწავლებლების სახელები გახსოვთ ხოლმე. ახლა თუ ხვდებით ხოლმე ზოგ. როგორ? ახლა თუ ხვდებით ხოლმე ზოგ მათგანს. აღარ არიან სამწუხაროდ. მათემატიკის მასწავლებელი, ჩვენ ქალბატონი და არაჩოლები. მერტვა დიდხანს ახსოვთ და კარგად არის და ძალიან ხშირად ხვდებით ხოლმე სადღეს მოსაბაზრებით. შევიკრებებით, მივდივართ, მოვიკითხავთ. შემდეგ იყო რა თქმა უნდა სტუდენტური ცხოვრება. სტუდენტური ცხოვრება ძალიან ესეთი იყო და დატვირთული შემდეგ, იმიტომ რომ გადაღა. მე დავამთავრე ჯერ მექანიკური ფაკულტეტი და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ არც მიფიქრია რეჟისორობაზე, იმიტომ რომ ყველაფერი სახში იყო. რეჟისორიც სახში იყო, სახიობიც, რა ვიცი, დრამატურგიც. და აი ეს კულუარული ცხოვრება ჩემთვის ცნობილი იყო და ამდენად არ ქონდა ეს ყველა ეს რეჟისორი და მექანიკური დაავადებით მუშაობდი კიდევ ახალციხეში მუშაობდი ინჟინერად. მაგრამ მე ეტყობა აი თავისი ხელოვნების გავლენამ და სამხატვრო აკადემია დავამთავრე. აი სამხატვრო აკადემია როგორ დავამთავრე გამოცხადდა უმაღლესი ოთხი არა მუშაობდი ჯერ ასისტენტად ტელევიზიაში მამაჩელის ასისტენტი იყო ბატონ თეგიზოდა. იმასთან დავიწყე ასისტენტობა, იმიტომ რომ გამოცხადა მიიღება ორ წლის კურსზე მოსკოვში და რაღაც ის უნდა ქონოდა CV-ს უნდა ქონოდა. ნამუშევარი. კი. და ის დამეხმარა აკადემიაში რომ სწავლობდა, ეს დამეხმარა. ეს ყველაფერი რაღაცა ბაბუაჩემზე მოიყვით ორი სიტყვი. დიახ. ეს ყველაფერი რაუნდად გამოცხადების დროს გასაუბრება იყო იქ ჯერ და მე წერეთ საგნები. და ეს არის რომ დამთავრების შემდეგ ჩამოვედი თბილისში კინოსტუდიაში დავიწყე მუშაობა ძალიან მალე. დავიწყე ტელეფილმებს, იყო არაჩოლების სტუდია, ქართული ტელეფილმი. კი, ვიცით. აი, ვაკეთებდი დოკუმენტურ ფილმებს, ხატრულს კიდე ვაკეთებდი კინოსტუდიაში. პირველი ხატრული კინო იყო, უფრო სწორედ დოკუმენტური ტელევიზიაში იყო ქართული ხალხური შრომის სიმღერები. ძალიან საინტერესო თემაა და სხვათაშორის ერთ-ერთმა მოწმარმა მითხრა, კამილ ტაკიძე იყო ესეთი წავლოკის ანსამბლის ხელმძღვანელი, რომ აი თურქიანობის დროს ქართული ლაპარაკ საუბარს უგზავდნენო. სიმღერას ქართულად არ უგზავდნენ ნადურებს, იმიტომ რომ ამ დროს შრომობდა ხალხი და ნუ ონე შრომა და მოსავალი ყოფილიყო, ამას არ უგზავდნენ. ბევრმა ჩვეულებრივი სიმღერა გადაინაცვლა ამ შრომის სიმღერებს და ეს ინტერპრეტაცია გაიარდა. ძალიან საინტერესო სიმღერები ეს ნადურები, უმაღლეს დონეა. დიახ. საიმენ მე პირველი მხატვრული იყო რულონი ერთი ერთნაწილიანი ძველი თბილისის ნგრევასთან დაკავშირებულ პრობლემასთან იყო. მე სიყვარული ყოს უნდა მე ჭიდაობას რა უნდა აი 14 ელე იყო შემდეგ. ვთამაშობ და დათოგობიჩი მე ვარ პელეს ნაცვლად. იყო პელე და კახიანსა. აი ესე მშრალად გიწყო. ბატონ მიხეილ, რამდენად ცუდი პელესთან შეხვედრა მთელი კურიოზები იყო და თუ შეიძლება მოგვიყევით ამ ყველაფერს შესახებ. კურიოზი იმაში მდგომარეობს, რომ ცნობილი ამბავი ეს. აბსოლუტურად მოუმზადებლად, ანუ შევთანხმდით, სწორედ წავედით ბრაზილიაში კარნავალზე და იქ ვიმოდეთ, როგორ მოგვენახოთ. ხოდა რამოდენიმე დღის შემდეგ მისი ასისტენტი ვიყო თელიურა. დიახ. ელე უკვე იყო აქტივეთი დღე დაიგვენეთ და მილანში იმას ჩამოდით რომში მსოფლიო ჩემპიონატზე. იმანი ფიქრა რა ხან აქ ჩავედით? მაშინ იქაც ჩავედით. ჰელიო მონახეთ. და ვითხრა, საიდუმლოდ ამ სასტუმროში არ არის, ამ ადამ სასტუმროში 3 საათზე მიდის სადილათო და ჩაუსაფრთით. და ჩაუსაფრთით და ახის ვასწავლეთ ერთი სიტყვა. ინგლისურად ერთი წინადადება რომ გამარჯობა, მე ვარ მამაშენი დონდინიოს მეგობარი და შენ როგორ არის მამაშენ დედა როზალია ქვია როზალია როგორ არის დონდინიო იყო მე ზედმეტ სახელი ნამდვილი სახელი კი არ იყო აუცებული იყო ეს კაცი საიდანის თო ერთად მუშაობდითო იქ ბრაზილიაში რომ მუშაობდიო მე ელექტროინჟინერი და დენი გაყავდა ნუ დაიბნა კაცი მაგრამ მიიღო ყველაფერი ესე როგორც რეალობა და მე პელეს იუბილეზეც ჩავედი იქ ხო ნუ ამ თელე ამ კონცერტი მოაწყო ხახი მიქ შევიდა და სადაც გამოდიოდნენ ფეხბურთელები დაიწყო ხელმძღვანელობა ამ პროცესის. ყველას როგორ უნდა რომ FIFA-ს არ
წარმომადგენელი იყო, მაგრამ ოდა ეს შეიძლება ბატონი კახი. მაგრამ ნუ კურიოზაციელება ჩაითვალა, რომ არც აკრედიტაცია გაქვს, არც შეთანხმება არაფერი და იღებდა, ელაპარაკებდა სულ უხსნი, რომ мама შენი დონდინიო, შენი მეგობარია, გავცებულიყო სამჯერ შევხვდით, სამჯერ ვერ დაიგეს. დონდინიოს მეგობარი, კახი კავსაც. ეს გულშემატკივრიო, ცოტა ისეთიო რა, და გადამეტებული გულშემატკივრია და შეულებრივად მიიღო. ცოტა კი უკვირდა. დი ახლა თქო უნდა მე მითხრა მეკითხა თქვენი პირველი სიყვარული შესახებ. მაგრამ ცოტა გადმოხტეთ, არა მაინც კითხავთ. ზოგს ბაღის ასაკს ასახელებს ხოლმე. ის ნუ აი ცეცხლი მოგიკიდება. და რო ვერაფრით ვერ ჩააკრობ ისე სიყვარული. თქვა როდის გეწიეთ? მე кайხნის ვიყავი უკვე, იქნებოდი 25-26 წელს. აი ეს პირველი ცეცხლი ნუ მეკიდა და ჩემ მეუღლე გახლდათ კიდე. დიახ, ბატონო. სახელს ვერ დავასახელებ. ხარო შეხს. ბატონო მიხელ, ქართული ტრადიციების შესახებ მინდა გვესაუბროთ. რამდენად, აი, რა არის თქვენთვის მისაღები და მიუღებელი ტრადიცია ოჯახში, რომელსაც? ტრადიცია, რომ ვამბობთ, აქ არის პირველი რიგში. ესე ტრადიცია ზოგიერთ გონია, რომ აი სუფრა და ყანწები და ეს არ არის. ეს ნუ ერთ-ერთი ტრადიციის ერთ-ერთი ნაწილია, გასაკვირებელი. თავარი ტრადიცია არის ოჯახი. რა თქმა უნდა. ხო? ოჯახი, აი ეს მოწყობა როგორ არის мама და უფროსი, უფროსი და უფროსი ძმა, ეს იერარქია პირობითი გასაკვირველია. ეს უნდა იყოს დაცული ნაყოფილიყო. მე არ ვიცი ხა დღეს ვერ შევადარებ გასაკვირველია წარსულს, მაგრამ აი მაგალითად ებრაელებს ეს დღემდე აქვს შემორჩენილი ოჯახში ეს იერარქია. კი. ბავშვები უმრავლესობა შემთხვევაში უშუქდებენ და უჯერებენ შულებს, რჩევებს. თვალისწინებენ და ამას ხოლმე კარგი რეზულტატი მოაქვს. რა თქმა უნდა. შენ ასაკურია შეგიძლია ზოგიერთი ამი არ მიიღო, მაგრამ თუ გაითვალისწინებ, არა ეს მოგებული დარჩება. ასაკურია სასარგებლო იქნება ყველაზე შუბლებისთვის და პირადად ამ ადამიანისთვისაც ვინც აკეთებს დარჩება. ეს ტრადიციების მიმართ ხო მატრაცი მარტო ოჯახი არ არის, ხო? ტრადიცია შენი. უკასრო. არა. რელიგია ტრადიციული ჩვენი რომელიც არის ძალიან სათუთი და აი როგორც ვეპობი ეს მიუღებელია მაგრამ საბედნიეროდ აი ჩვენი უწმინდესის ასეთი თავდადებული მე ვიტყოდი შრომით და გარჯით დღეს ეკლესია არის ძალიან მაღალ დონეზე ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესია ამდენი ტაძარი აშენდა შეკეთდა საზოგადოებრივ აშენდა ტაძრები და უკვე ჩვენ საზოგადოებრივ გვაქვს ჩვენი საკუთარი რამოდენიმე ტაძარი და ეს არის მისასალმებელი და ძალიან კარგი. ბატონო მიხელ, თქვენი ქალიშვილი ნინი თუ მიყვება თქვენს კვალს? ნინი თუ ჩავთვლით ჟურნალისტობა შენი კოლეგა უკვე. ნაწილობრივ შეიძლება ჩაითვალოს და თუ მოუნდა მე თქვა გასიჯოს თავისთან რეჟისორაში მე შემიძლია ხოლმე დავეხმარო. ბავშვობაში თუ დაკავდათ ხოლმე ფილმების გადაღების დროს? გადაღებებზე? დიახ. აი შეეთეთ მე თან დავდიოდი მაგრამ მოგიხსნა სიმართლე. მომოჩემი გადავდე, ხო, ისვეთეთ დავდიო. მამაჩემი რეჟისორი იყო ბიჯაჩემის და იქაც მე სახში იყო ყველაფერი ნამდვილად ისეთი ინტერესი და როგორც აი ადამიანებს ისონებს უცნობია. პროფესიიდან გამომდინარე, რომელი იყო თქვენთვის მისაბაძი რეჟისორი, ანუ ვინ იყო თქვენთვის საყვარელი? რეჟისორი და მისაბაძი. ე თუ მიგიბაძოთ რომ რეჟისორის ეს მიბაძვა არ ირჩევა რა ეს. დი ახლა თქონდა. რა შეიძლება საყოლერესოს ესეთი არავინ არ აკვას. საყოლერესოს მე შემიძლია თქვა რომ აი ძალიან კარგი ფილმები მინახავს და მაგალითად ნუ თუ დასავლეთის რეჟისორზე ვისაუბრეთ აი ბერგმანი, ორსონ უელსი, ამერიკელი მოქალაქე კეინი და ბევრი ნუ ხელენი და ბროსავა და ესეთ აი განყენებული ფილმები და რეჟისორები არიან და თვითონ კინო ხელოვნება ხა ჯერ იმ დონეზე ვერ მივიდა როგორც თქვა მუსიკა სახვით ხელოვნება დაუშვათ თეატრი რეჟისორა ოპერა და ბალეტი ამ დონეზე ვერ განვითარდა და თან აი დღევანდელ დღეს ნახეთ რა შეიძლება საქართველოსში რა მდგომარეობა გვაქვს ამ ხრი რა ხრი კინოს დიახ კინო ხელოვნების ხრი შეგნებულა თუ შეგნებულა დაინგრა. დიახ, სამწუხაროა. კი. მაგრამ აი ჩვენი ქართული თვისება ესეც. ცოტა ვაყოფითი რომ შეუთანხმებლობის და შეუთანხმებლობის გამო
ქართული ფილმის დაინგრა, ტელეფილმები საერთოდ გააუქმეს და ეხლა რაღაც აღორძინებებზე ლაპარაკი. ეხლა მე ძნელად წარმომიდგენია, როგორ შეიძლება თუმცა აი უნივერსალები რო არსებობს ფაკულტეტი თეატრალური სტილში და მე ვცდილობ ყოველთვის რომ აი ახალგაზრდული გაერთიანება გავაკეთო. პირველ აღწერ და ბავშვები მოდიან და მე ხმარები აი წარმოება როგორ უნდა წარმართო. მე არ ვასწავლი როგორ უნდა გადაიღო. ამას ასწავლიან ინსტიტუტში. მე ხმარები აი წარმოებაში. რამდენი წინააღმდეგობა მე ვიცი და როგორ უნდა აღარ მომწინააღმდეგო, როგორ უნდა დაგეგმო და ეს გამოადგება თავში ბავშვი. ესაც ხდება. ბატონო მიხეილ, სამომავლო გეგმებში რაიმე ახალ ფილმის გადაღება ხომ არ შედის? დიახ. კი, როგორ არა? გაგვიხილეთ კი. კი, რა მაგაზე? ექსკლუზიურად ჩვენთან. ის ოპერის კარმენის მიხედვით. დიახ. აქ თბილისში მიიღებ ფილმს, მაგრამ ეს იქნება ნახევრად დოკუმენტური, ნახევრად სადადგმო, იმიტომ რომ ამას ყველა რეპეტიცია კარმენ იმოს ურგულაძეა, კარმენის როლში ლადო ათანელი იყო, ეს კამილიოს როლში და შეიძლება პლაჩი და დომინგო ჩამოეტოს, ჩამოეყოთ მაესტროს როლში, როგორც ერთი სამი დღით, რომელიც აი მასტერ კლასივით ჩაუტარებს ხოზეს პარტიის შემსრულებას. ეს საინტერესო იქნება. რა თქმა უნდა. ფილმი დონესას აწევს და ერთ-ერთი ფილმი ეს არის. ერთი ფილმია პეტრე იბერი და ქართული ეკლესია მონასტრები წმინდა მეცაზე, როგორც მოგესალმებით, პეტრე იბერი არის პირველი აღმშენებელი ქართული ეკლესია მონასტრების საზღვარგარეთ. ამაზე დიდი ხანი ამუშავებს, რთული თემაა და ძალიან ბევრი რამე დასაზუსტებული, მაგრამ ალბათ მალე ამ ფილმსა დაუბრუნდება. და სხვა გეგმებიც წარმოთავაზე გისურვებთ. დიახ, ჩემი დიდი მეგობარი იყო და ბავშვებს ურჩევდა გაეცნონ მის შემოქმედებას, ეს იყო უდიდესი ბრწყინვალე პოეტი თარგმნელი საზოგადო მოღვაწე მოაზრონდა საერთოდ. თან პირადად მეგობარი იყო ჩემი და ძალიან დამწუნდა გული მის მოწასლომ, თუმცა იმდენად დიდი ხელოვანია, ეს მუდამ დარჩება ჩვენთან. აი ამ ჩემ ჯემალზეც ფილმი მინდა ცოტა განსხვავებული ფორმით გავაკეთო. აი ესე უახლოეს მომავალ. დიახ. ბატონო მიხეილ, რას გურჩევთ მოზარდებს? ანუ იცით რომ ტევე კვირიკა სწორედ მოზარდებისთვის არის და თუ შეიძლება ორიოდე სიტყვით რჩევებით მოგცეთ ჩვენს და მომავალ რეჟისორასაც. ასე იმას ურჩევდი, რასაც შემშვილს და რასაც შენგირჩევ და რაც უფრო დაბალ კლასელები დამიგდებნა, ეს უკეთესია. დღეს ისეთი დრო მოვიდა. საერთოდ ყოველთვის ესე იყო უცოდინარია. კომუნისტები ზუსტად კი შეიძლება და პარტიაში შესულიყავდნენ და ამ პარტიული დასასულიყავდნენ და რაღაც ისეთ მიგეხება, მაგრამ დღეს უკვე ცოდნის გარეშე შეუძლებელია რამეს მიაღწიო. თუ არ თუ გინდა ესეთი შრომა და ჯაფა, კი ბატონო, ნუ ისწავლე, მაგრამ თუ გინდა რაღაც, თუმცა ნებისმიერ შრომას ზეინკლებასაც ცოდნა უნდა, მაგრამ განათლება პირველ რიგში საფუძვლად აუცილებელია. პირველ რიგში უნდა და ქართული ლიტერატურა შეისწავლა პირველ რიგში და პოეზია. შემდეგ უკვე პარალელურად ასახულა დასავლეთის ლიტერატურის შედევრები. Ну, ეს როგორც ორჯერ ორი ოთხია რა და ეს არ არის ისე ძნელი, როგორც ხანდახან წარმოუდგენია ზოგიერთ ბავშვს და რა საკურველია სისტემაც უნდა იყოს განათლების დახვეწილი. ხა ამ სისტემით რა დღეს არის, ვერანაირი განათლებას ვერ მიიღებ ბავშვი. დიახ. მადლობა ძალიან დიდი მოგზაურობისათვის, ბატონო მიხეილ, საინტერესო საუბრისათვის. ძვირფასი ტელემოყურებლებო, შეგახსენებთ, გაიცემა აუბლის ქუჩის სტუმარი, ყველასათვის საყვარელი რეჟისორი ბატონი მიხეილ ჯიაურალი გახლდათ. გაიცემა აუბლის ქუჩა და ანავორსკი, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე დროებით. ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის.